შემო მეზობელო. რა უსამართლობაა ბიჭო ამ ისრაელში? ესე იგი, სადაც მივდეგ, მოვდეგი ყველგან გულაშნად. აბატონო, მაგე რა, გამოწერილი. დაგვი ქალაქის საბჭოებში, პარლამენტში, სოხუმში, კონგრესებისა და კომიტეტების დამაარსებლები, გაზეთის გამომცემლები, თავარი რაბები, სასაფლაო უფროსები, ყველგან კულაშლები. ვინ ვისაც მაგათ ამის უფლება? შენ გელაცვალე, გეწყობა ზანჭყვიანი და ეს გონებით გადაპენტილი ხარ, ზუსტად ტოჩკაში გარ. ზუსტად, ისე შემიტავი მიცოცხლა, ისე შემიტავი მიცოცხლა, ისე მოქცევ, გამჩერდა ბარდასა, დონაკის, იკეთეხი, შენობები, ნავი და ბარაკი. რა ვიცი, ერთმა ჭყვიანმა კაცმა მითხრა ადრე, თურმე კულაში ბავშვი რო დაიბადებოდა, 50 წლის კაცი შქვა ქონდა უკვე. ამიტომ ყოფილა, რომ კულაში ბავშვებს აყვავში ნიშნავდა. ამიტომ შემო ზმია, კულაშებს ფეხით კი არა, თვით ფრინავით რომ ზდიო, მაინც აღარ დაეწევი. Thank you.